გუშინ ერთი პატარა ამბავი ბავშვებს მოუკრები ამერიკულ სკოლაში და თქვენ წმინდა რომ მოგიყვეთ. ამათის გამეორება იქ. ნამდვილი ამბავია ეს ახლა რასაც მოუყვები. ერთ-ერთმა ბერმა მოყვა, რომ ჩვენთანო სოფელშიო იპოვესო საბანში გახვეული პატარა ბავშვიო, ჩვილი ბავშვიო. ახლა რატო უყვები ამას იცით, რომ აი რასაც დასწესა იმას, რომ მოიმკიდა, ახლა რა თქვა, რა ანდაზა თქვა იმა? რასაცა გასცემ შენია, რაც არა დაკარგულიაო და მოიყვანეს ეს საბანში შეხვეული ბავშვი და ახლა სოფლის თავყრილობა შეიკრიბა მთელი სოფელი და ეკითხებიან, უშვილო მშობლები შეკრიბეს და ეკითხებიან, აი ესეთი და ესეთი ბავშვი ვიპოვეთ და ვის გინდათ, რომ აიყვანოთ და გაზარდოთ? შვილის აყვანა ძალიან კარგი საქმეა, საღვთო საქმეა. მაგრამ ამ უშვილომ ოჯახებმა ყველა მოარი თქვა, ზოგმა რა მოიმიზეზა, ზოგმა სიღარიბე მოიმიზეზა, ვერ წავიყვანთან. იქ იყო ერთი მრავალშვილიანი კაციც, რვა შვილი ჰყავდა. მან თქვა, რომ მოდიო, მე წავალო სახლშიო და ჩემს მეუღლეს შევეკითხებიო, რომ და თუ თანახმა იქნებაო, მე წავიყვან მაგ ბავშვს. ახლა მეუღლეს ხო უნდა კითხოს იმ ბავშვს, ძირითადად დედა უვლის და დედისთვის არის ძალიან მძიმე ჯაფა და მე ახლა მთელი დღე გამოსული რა ვარ, აბა რა ვიცი სახლში იქ რა არის და მეუღლეს ვენდობი, რომ იქ ყველაფერი გემრიელად იქნება და ჯაფა მეუღლეზეა ხო ძირითადად კაცი გასული. დავა შევეკითხებიო და დაბრუნდა და თქო, მეუღლე თანახმა არისო, ამიტომ მე წავიყვან მაგ ბავშვს. ის სადაც რვაო, იქ მეცხრე რა პრობლემაა? წავიყვან. ღმერთზე მინდობილი კაცია, წაიყვანა სახლში და ეხლა ნახეთ მისი პატიოსნება. რომ წაიყვანა სახლში, გადახსნეს ეს საბანი და ამ ბავშვს გულზე ჯვართან ერთად კიდია ორი ფურცელი. ერთზე წერია, რომ ბავშვია ნიკოლოზი და მეორეზე წერია, რომ ამ ბავშვს, ესე იგი, სახელმწიფო ბანკში რაღაც დიდძალი ქონება აქვს ამ ბავშვის სახელზე. ხო და ეს კაცი პატიოსანი იყო მეთქი, რო თქვი. ეს რო დაინახა, რომ ეს ბავშვი თურმე ეგეთი გაჭირებული კი არა, როგორც იმ უშვილო მშობლებს ეგონა, არამედ მდიდარია სინამდვილეში. მაგრამ უპატრონო, დედმამა არ ჩანს, ვიღაცა მიატო. ისევ შეახვია ამ საბანში, წავიდა და სოფლის თავყრილობაზე ამბობს, რომ აი ეს ბავშვიო, ესე და ესეო, ნახეთო, ამ ხელა სიმდიდრე აქვსო ბანკშიო და ეხლა ყველა მთავები წამოყვეს, არა მე წავიყვან, არა მე წავიყვან. და სოფლის თავყრილობამ ეს ბავშვი ისევ იმ მრავალშვილიან მამას მიანიჭა, რომ რატო მიანიჭა ეხლა, ხო დიდი გამოცნობა არ უნდა? ვისაც ნამდვილად ბავშვზე ზრუნვა უნდოდა და ბავშვის სიყვარულის გამო წაიყვანა, იმას მიანდეს. დანარჩენებს ის დოლარები თუ რაც იყო ბანკში, ის უნდოდა და ეგეთებს არ ეკუთვნოდათ ის ბავშვი. მერე რა მოხდა? ეს ბავშვი გაიზარდა, ძალიან კარგათაც სწავლობდა, სკოლაც დაამთავრა, სასულიერო სასწავლებელი დაამთავრა, კარგათაც ცხოვრობდა და ამ ოჯახს შეეწეოდა მერე თვითონ. და რა გამოვიდა? რომ თვითონ გააკეთე სიკეთე და ეს სიკეთე უკან დაუბრუნდა ამ ოჯახს და თვითონაც აღარ იყვნენ ესეთი გაჭირებულები. ისე რომ რასაც სხვას გაუკეთებ, რასაც სხვისთვის მოინდომებ, ის იქნება შენთვისაც. აი მაგალითად, ზოგჯერ ჩვენ ერთმანეთს ესე არ უყურებთ, რომ აი არ ფიქრობთ იმაზე, რომ მე რო ადამიანს სიტყვას ვეთქვი, იქნებ როგორ გააღიზიანებს ეგ სიტყვა. მე თუ მინდა რომ სიმშვიდე მქონდეს, მე უნდა ვეცადო რომ სხვა მშვიდად იყოს ჩემი მოქმედები. მე თუ მინდა რომ გახარებული ვიყო, უნდა ვეცადო რომ სხვა გავახარო. იმიტომ რომ ვინც მარტო თავის თავზე ფიქრობს, იმას არ ექნება არც სიხარული და არც მშვიდობა და არაფერი.